ეს არის აქცია, სადაც ერთის ხრივ ქართულმა საზოგადოებამ უნდა დაადასტუროს თავისი რაოდენობით, რომ ჩვენი სურვილი არის ვიყოთ ევროპული ოჯახის ნაწილი, ცივილიზებული სამყაროს ნაწილი და მეორე მხრივ. ეს არის ის დღე, სადაც ქართველმა ხალხმა ჩვენ დღევანდელ ხელისუფლებას, მის ჩრდილობა მართოს, უნდა უთხრას, რომ ხალხი არ არის ბედნიერი და ეს არგუმენტი თითქოს მხოლოდ და მხოლოდ ტელევიზიები არაშუქებენ და ამიტომ ჩანს, რომ თითქოს უკმაყოფილება არის, მაგრამ სინამდვილეში ყველაფერი არის კარგი, ამას უნდა გაიცეს პასუხი. Очень постараемся прийти. Yes, спасибо. Дай Бог, чтобы в стране воцарился порядок, мирного неба нам всем и всего самого-самого доброго.